Ukrainist u shera gabis mizo da bis sakit sa Germania shi Ramsteinis sam khedro baza ze Ukrainist partneri kwaqne bis khdoma daitsqo shekhodris monatsi leps mimarta Ukrainist president Volodymyr Zelenskim da mouzo da Ukrainist uis gadasatsami tankebis raudano baze nu ivajreben misi tkmit autsilebelia rom partnerma kwaqnema principuli mkhardachera gauzion Ukrainas rata rusuli borotebis shecheleba mokhertes tavis khrib Amerikis tavdatsvis divanma piroba dado rom Amerikis shertebuli shtatebi daekhmareba vidre es sajiro ikneba Lloyd Austinis tkmit akhla Ukrainis mkhardacheris shenelebis dro ar aris მემინდა მადლობა გითხრათ ყველას და ეს აბსოლუტურად სამართლიანი იქნება იმის გათვალისწინებით რაც თქვენ გააკეთეთ მაგრამ ასი მადლობა არნიშნავს ას ტანკს ჩვენ ყველას შეგვიძლია ათასობით სიტყვის თქმა თუმცა ეს სიტყვები ქვემეხებს ვერ ჩაანაცვლებს რომლებიც საჭიროა რუსული არტილერიისაგან საზენიტო რაკეტებისაგან ხალხის დასაცავად ჩვენ უნდა ვიჩქაროთ დრო უნდა გახდეს ჩვენი საერთო იარაღი 50 ქვეყანა დაეხმარა უკრაინას თავდაცვაში და სამომავლო საფრთხის შეკავებაში როდესაც პუტინმა წამოიწყო თავისი უგუნური და არაპროვოცირებული შეჭრა 11 თვის წინ. ის ფიქრობდა, რომ უკრაინა უბრალოდ განადგურდებოდა და მსოფლიო ამაზე თვალს დახუჭავდა, მაგრამ პუტინმა არ გაითვალისწინა უკრაინული ხალხის სიმამაცე და მათი სამხედროების შესაძლებლობები. მან არ გაგითვალისწინათ თქვენ, ვინც ხართ წარმოდგენილები ამ მაგიდის გარშემო.